მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, ჩვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო, ასეთ თემაზე. რასაც უახლოესი დღეებიდან ელოდებით, რა არის ეს? თქვენი ჩანაფიქრი უახლოეს დღეებში, მისი განხორციელება, მისი რეალიზება, ნახოთ შანსები. პერსპექტივები, ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? ნახოთ შევხედოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? ფორტუნა თქვენს მხარეს არის. სამყაროს ფარველობის ქვეშ იმყოფებით. რაღაც ინფორმაციას ელოდებით, ინფორმაცია, რომელიც თქვენზე, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ინფორმაცია, რომელიც თქვენს ემოციებზე ძალიან იმოქმედებს ეს ინფორმაცია და იმედია, რომ ძალიან ძალიან საბედნიერო ინფორმაცია იქნება. იმიტომ რომ თქვენ ელოდებით ამას, მთელი აი სული და გულით ელოდებით აი ამ ინფორმაციას, რომელიც სავარაუდოდ იქნება ბედნიერების მომტანი თქვენთვის უახლოეს დღეებში. წალქვეშა დინებები ვნახოთ, რა შეიძლება და უშუალოდ ხელის შემშლელი ფაქტორები იყოს აი ამ რაღაცა მოსაოდნელი ბედნიერებისა. არაფერი, თქვენი ფიქრები, ერთადერთი თქვენი ფიქრები თუ შეუშლის ხელს აი ამ მოსაოდნელ ბედნიერებას, მოსაოდნელ რაც გზაშია, რაც მოდის მომავლიდან. ის წარმატება, ის სიხარული და თქვენი ჩანაფიქრი, ჩანაფიქრი, რომელიც სავარაუდოდ უნდა დაგვირგვინდეს რაღაცა ბედნიერებით, რაღაცა წარმატებით. აი ნახეთ, გზაშია, გზაშია ჩემო კარგო. თქვენი ოცნებები, ნახოთ აბა ეს ოცნებები რა არის. როგორ ჩანს ეს ოცნებები? თქვენი ოცნებები კეთილდღეობაზე, დაოჯახებაზე, ბედნიერებაზე. შეიძლება კარიერულ წინსვლაზედაც ფიქრობდეთ, იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი მრავალფეროვანი, ძალიან წარმატებული არგანია. თქვენ ფიქრობთ აი ამაზე, წარმატებაზე, რომელიც მოდის თქვენკენ. გზაშია. დიდი წარმატება, დიდი გამარჯვება გელოდებათ. ეხლა მე მაინტერესებს სამყარო რა სითხოს თქვენგან ამ სიტუაციაში, როგორ უნდა იყოთ, პასიურად უნდა იყოთ, აქტიურად უნდა იყოთ, თუ როგორ უნდა მოიქცეთ. რას არ გირჩევთ და რას გირჩევთ ტარო ამ სიტუაციაში? ნახოთ აბა, რას გირჩევთ ტარო, ჯერ ვნახოთ, რას გირჩევთ, როგორ უნდა მოიქცეთ ეხლა თქვენ. როგორ უნდა მოიქცეთ? თქვენ უნდა დააკვირდეთ სიტუაციას, არც იჩქაროთ და არც პასიურ მდგომარეობაში არ იყოთ. დააკვირდით, იმიტომ რომ ეს არის თქვენი სიტუაცია, თქვენ გეკუთნით, როგორც ბედი, როგორც ფორტუნა, როგორც ბედის ხაზი, აი ესე გეკუთნით თქვენ. ამიტომ სიჩქარი არ გინდათ, იმიტომ რომ მაინც თვითონვე მოვა ჩემო კარგო. ვინ არის ეს ქალბატონი, ვინც გიშლით ხელს? ვიღაც ფიგურირებს ქალბატონი, რომელსაც თავისი ცხოვრება არ გააჩნია და ცდილობს, რომ აი სხვების ცხოვრებით იცხოვროს, სხვების პირადი ცხოვრებით და ცხვირს წყობს მათ ცხოვრებაში. სხვათაშორის, აბა ვინ უგდებს ყურს ამ ქალბატონს? ნახოთ, ვინ უგდებს ყურს ამ ქალბატონს? ამ ქალბატონს ყურს უგდებს მამაკაცი, რომელიც დათგუნული აი ამ ქალბატონის სიტყვებზე და მასზე ძალიან მოქმედებს ამ ქალბატონის სიტყვები. ვნახოთ აბა, რამდენად უშლის ეს ქალბატონი თქვენს მომავალს ხელს, აი თქვენს უახლოესი დღეების, აი ამ ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივას. ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა, აქ ჩანს ტუზის კვერთხები, კი ბატონო, ეს ისედაც ჩანს ჩანაფიქრის შესრულება. აბა ვნახოთ დაბრკოლება, რა ჩანს ამასთან დაკავშირებით. დაბრკოლება აქ ჩანს, ნუ თუ შეიძლება ეს დაბრკოლებად ჩაითვალოს, ეს არის სუსტი ნებისყოფის მამაკაცი, ემოციური მამაკაცი, რომელიც არ არის მყარი და
ეს ასაკის მიუხედავად შეიძლება ასაკშიც იყოს ცოტა, ნუ 35 წელს ზევით, 35 წელს ზევით ცოტა სისუსტეებს იჩენს რაღაც გრძნობების მიმართ. სისუსტეს, უნებისყოფობას. ეს შეიძლება თქვენთვისაც იყოს მამაკაცებო, თუ თქვენ მიყურებთ ახლა, შეიძლება თქვენ იყოს ეს მამაკაცი. იმიტომ რომ თქვენი ასეთი დამოკიდებულება რაღაცის მიმართ, რაღაცის აი სისუსტეების გამოჩენა რაღაცის მიმართ არ აქვს მნიშვნელობა, რა იქნება ეს. თუ სისუსტეს იჩენთ თქვენ რაღაცის მიმართ, ეს უკვე აღარ მოსწონს სამყაროს, იმიტომ რომ ყველაფრის მიმართ ჩვენ უნდა ვიყოთ მტკიცე. უნდა ვიყოთ აი არ უნდა გვმართავდეს ჩვენ რაღაც. გესმით, არ უნდა ვიყოთ რაღაცის მიერ მართულები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ნუ რა ვიცი, აი ეს ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში თავიანთ ანკესზე წამოგვაგებენ ხოლმე, ნუ უნდა ვიყოთ ფხიზლად, რომ არ მოხდეს ასეთი რაღაცა და მსხვერპლი არ აღმოჩნდეთ ჩვენ ამსეთი ენერგიული ენერგეტიკული ძალების. აქ მამაკაცი ჩანს აი ასეთი ენერგეტიკული ქანქარების მსხვერპლი, ის არის ანკესზე წამოგებული და შეიძლება ითქვას აი რაღაცნაირად ჭაობში იძირება თითქოს. შეიძლება ეს იყოს ალკოჰოლიზმი, შეიძლება იყოს ნარკომანია, შეიძლება იყოს რაღაც წამალზე დამოკიდებულება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანს შეუძლია ძალიან ძლიერი სიყვარული. ვნახოთ, აბა მე მაინტერესებს, გადავუხვიეთ ახლა საუბარს. თქვენი ახლანდელი განწყობა მაინტერესებს მე. თქვენი ახლანდელი განწყობა როგორია? და უშოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენი ახლანდელი განწყობა პირად საკითხებთან დაკავშირებით. და რას ელოდებით პირად საკითხებთან დაკავშირებით უახლოვესი დღეებიდან, დღეებისაგან? აბა ვნახოთ, რას ელოდებით პირად ურთიერთობაში უახლოვესი დღეებიდან. თქვენ აკვირდებით სიტუაციას, არ ჩქარობთ, არც ნაბიჯს დგამთ, უბრალოდ გაქვთ მოლოდინი, რომ ის ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი საყვარელი ადამიანი თვითონ გადმოდგავს ნაბიჯს, თვითონ გააქტიურდება, თვითონ დაგირეკავ, თვითონ გამოაგზავნის SMS და ასის შემდეგ. აბა ვნახოთ, რამდენად ჩანს მისგან აქტივობა. თქვენ წარმოიდგინეთ ის თქვენ გაგვირდებათ, მაგრამ ეცეთ რა არის, შეიძლება ნუ დაელოდებით მისგან ნაბიჯის გადმოდგმას, დიდხანს, იმიტომ რომ არ გადაამეტოთ ეს ლოდინის რეჟიმი. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება პიროვნებამ ზურგი შეგაქციოთ და წავიდეს აი ამ ურთიერთობიდან. შეიძლება მას უბრალოდ ეგონოს, რომ თქვენ აღარ გინდათ ის და ნუ აი აქ ჩანს ზურგ შექცევა. ამიტომ ზომიერება გამოიჩინეთ ყველაფერში, თუნდაც ბუტიაობაშიც გამოიჩინეთ ზომიერება, რომ ერთმანეთს არ ვატკინოთ გული. უახლოვესი დღეების მოლოდინი, რასაც თქვენ ელოდებით, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ, აბა უახლოვესი დღეების ინფორმაცია, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, უახლოვესი დღეების ინფორმაცია. წარმატება ჩანს, გამარჯვება ჩანს. აი ნახეთ, ონდაც მოლოდინის რეჟიმი, მაგრამ თქვენ იცით, რომ აი აქედან თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. ეს განსაკუთრებით, ეს არის უკვე წარმატებული ადამიანი, ეს არის უკვე შემდგარი პიროვნება, უკვე აწყობილი საქმით. მას აწყობილი აქვს უკვე საქმე და უბრალოდ აი ამ საქმით ტკბება. ხოლო რაც შეეხება აი აქ, კიდევ არის რაღაცა შანსი, კიდევ უნდა რაღაცა ახალი, იყურება გზისკენ, შეიძლება წასვლა უნდა საზღვარგარეთ, აი რაღაც აი ესეთი. აქაც გზისკენ იყურება. აი აქ ჩანს, ეს არის გამარჯვების არკანი მზე. ფაქტიურად წინააღმდეგობა არ არსებობს თქვენსა და იმ წარმატებას შორის. წინააღმდეგობა არ არის, თქვენ მიაღწევთ წარმატებას, გაიმარჯვებ რაღაც საქმეში. აბა ვნახოთ კონკრეტულად ის თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ამ თქვენ ჩანაფიქრს უახლოვეს დღეებში. რა ჩანაფიქრია ეს, როგორი ხასიათის ჩანაფიქრია, შევხედოთ აბა. ფინანსური, კარიერული თუ პირადი საკითხები. აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, ვნახოთ.
თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი არის ორივე, ფინანსებიც და კარიერას, ამას შეხედეთ. ფინანსებიც და კარიერას. თქვენი ეს ჩანაფიქრი არის ძალიან ძალიან, აი ნახეთ, ინფორმაცია მოვიდა ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ძალიან უმაღლესი ინფორმაცია. 10-იანის მონეტები ფაქტიურად, ეს არის ძალიან მრავალმხრივი წარმატება და ამავე დროს ერთგვარი გამოცდა სამყაროდან. აბა როგორ გადალახავთ, როგორ მიიღებთ თქვენ ამ ბედნიერებას, ამ წარმატებას? ხომ შეიძლება რომ პირიქით დაიბნეთ, ან ამ პარტავნებაში ჩავარდეთ, ან ხიბლში ჩავარდეთ, ან პატივმოყვარეობა მოგეძალოთ? ხო შეიძლება? თქვენ თუ მენტალურად განვითარებული ხართ, ამ წარმატებას მიიღებთ ისე როგორც სამყაროს საჩუქარი და გაწონასწორდებით და გაწონასწორებულად მიიღებთ და სტაბილურებთ ამ სიტუაციას და ხანგრძლივად იქნებით აი ესე წარმატებული. ხოლო თუ თქვენ გაკლიათ მენტალური განვითარება და სულიერების დონეზე, არ ხართ სათანადო დონეზე სულიერების განვითარების მხრივ, მაშინ თქვენ მალევე გაგიფრინდებათ აი ეს წარმატება, გესმით, რაც მოდის სამყაროდან. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს მადლიერება სამყაროს მიმართ, ღვთის მიმართ, აი ამ დიდი მადლისთვის, ამ დიდი ბონუსებისთვის, რაც თქვენთვის მოდის მომავლიდან. გაითვალისწინეთ ეს, მიიღეთ ზომიერად არავითარი ამპარტავნება, არავითარი სიხარბე და გახსოვდეთ, რომ იყავით ქველმოქმედი. აი ასეთ სიტუაციაში, როცა ადამიანთან მოდის ამხელა წარმატება, თქვენ აუცილებლად უნდა გასცეთ. მე ხომ არ გეუბნებით და სამყაროც არ გეუბნებათ მაგას, რომ მთლიანად გასცე. მაშინ რაღა მადლია, ხო? მადლი მოდის სამყაროდან, რაღაცა ნაწილი გაეცით. ეკლესიურათაც არის მიღებული 10-დან 10, დაუშვათ 100-დან 10%. 100-დან 10% უნდა გასცეთ ქველმოქმედებაში. ან ქუჩის ცხოველები დააპურეთ და იზრუნეთ მათზე, ან ტაძარ შეწირეთ, ან მოხუცები დააპურეთ ქუჩაში. ნუ რა ვიცი, ხელგაწვდილი ადამიანები ყოველნაბიჯი არიან. დაეხმარეთ მათ. ასეთნაირად გამოიჩინეთ ქველმოქმედება. გაჭირვებულს დაეხმარეთ. ეს ქუჩის ცხოველი იქნება თუ ადამიანი იქნება თუ რაც იქნება, აი ესე გამოიჩინეთ თქვენი სიკეთე და სულგრძელობა. აი ნახეთ, აი აქ ჩანს აუცილებლად რომ მოდის თქვენკენ, თანაც ძალიან ჩქარა. იცით თქვენ ეს რომ მოდის თქვენკენ? ასეთი წარმატება როცა მოდის ადამიანისკენ, ის რაღაცას ხვდება, ან მან იცის უკვე ეს რაღაცა მინიშნებებით. არ არსებობს. თქვენკენ მოიჩქარის უზარმაზარი წარმატება, უზარმაზარი სიხარული. და მოემზადეთ ჩემო კარგებო, თავმდაბლურად მიიღეთ, ჩუმად მიიღეთ, არ დაიწყოთ ამაზე ბევრი ლაპარაკი. ეს არის ღვთის საჩუქარი, ღვთის მადლი. მადლობა უთხარით ღმერთს და აი რო იყვენ, ჭკვიანურად დააბანდეთ, ჭკვიანურად გამოიყენეთ. თქვენი სულიერი განვითარებისთვის გამოიყენეთ, რაღაცა ისწავლეთ, მენტალურად განვითარდით. რაღაცა შექმენით, შემოქმედებითად დაიტვირთეთ. ათასნაირად შეიძლება სასარგებლოდ გამოიყენოთ აი ეს, სასარგებლოდ. ნუ თქვენ შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ, შეინახოთ, ვინც ელოდებით უახლოვესი დღეებიდან წარმატებას, კარგ ამბავს. აი მათვის არის ეს ინფორმაცია. დაალაიქეთ ვიდეო, საუკეთესო ინფორმაციის საპასუხოდ დაალაიქეთ ვიდეო. თითოეული დალაიქება, თითოეული მოწონება აუცილებელია ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ის აუცილებელია ტაროსთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება, ჩემთვისაც როგორც ამოტივაციოთ, რომ ყოველ დღე აი ესეთნაირად ჩვენ შევხვდეთ ერთმანეთს და მოგაწოდოთ ასეთი ინფორმაციები. და ეს ერთგვარი პროგრამა გადმოგცეთ ხოლმე, ეს მე მიხარია, მე მსიამოვნებს, იმიტომ რომ ვიცი რომ თქვენს გიხარიათ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო.
თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გადადგათ თუ არა ნაპიჩი, გააბათ თუ არა ურთიერთობა ამა თუ იმ ადამიანთან და ასე და ასე შემდეგ. Ნებისმიერ საკითხზე შეგიძლიათ მიიღოთ ინფორმაცია. Ასეთნაირად თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ისევ და ისევ ვიმეორებ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577433. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Წარმატებას და ბედნიერებას გისურვებთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ ჩემო კარგებო და მრავალჯერ შევხვედროდით ერთმანეთს კიდევ. მომავალ შეხვედრამდე.